მასე არ ვთვრები. არა, ვიცი რომ არ ვთვრები, მაგრამ ჭამა ხო გიყვარს. არც არ ჭამა. არ ჭამა. აბა რა გასუქებს. ბომა. აუ ძალიან ძალიან მაგათ მიყვარხარ. ესე იგი. აი რა საიდა უნდა დავიწყო და რა უნდა შეგეკითხო. რამე ისტორია მოგვიწერე. აი ამბებს მოიყვები ბერს რა. სხვათა შორის ეხლა მომიყვეს კაი ამბავია რა. მოგლეთ ეს ძველი ქართული ხმები რა. ხო. ოქროები აცხონოს ღმერთმა, გარდაცვლილები არიან ახლა 9000-ზე მეტი და ვინც გარდაცვლილები არიან იმაზე ყვები რა. ზაური ბოლქვაძე. იბატონი. გურამ თამაზაშვილი და გოგია დოლიძე. დაპატიჟა გურულმა კაცმა სახში სიმღერა რო უყარს სიმღერის გარეშე რო ვერ ცხოვრობს რა ახლა იმდენი შემოსავალი და ის კი არა აქვს რა ქვია მარა სიმღერა უყარს და რაღაცა ღვინო ბიჭო გამოუგზავნეს და პურმარილი ყველაფერი და ამბავი და ორ სართულიან სახლები რო არის მეორე სართულზე რო გაგიშლიან სუფრას მაშინ ხარ უკვე ისეთ მისაღებს აბა რა და გაუშალეს იქ სუფრა და წავიდა кейფი მაგარი кейფი გაიჩიტა რა და წავიდა кейფი და იმღერეს ამათმა სუ დაანგრიეს იქ აურობა სასწაულად იმღერეს ახლა არ შეიძლებოდა თეგამბავი და თან ყველანი კარგად სვამდნენ აი კარგად არა ძალიან მაგრა ხო ხო კონა დაალიეს თვითონ 10 ლიტრა ღვინო და ეს ისა რა ქვია ეს მასპინძელი გახეთქილი მთვრალია და მოერიდათ ახლა უკვე რომ მასპინძელი დაათვრა რა ხო ხო და ანიშნეს ერთმანეთს რომ წავიდე თუ ახლა ამის 3 საათია უკვეო და წავიდე თუ არა 48 საათი გეიბობენ ესენი ხო არ იქნებოდა პრობლემა არ იყო პრობლემა და წავიდე თუ და ანიშნეს და გადიან ჩავიდნენ ახლა პირველ და ეზოში გადიან ხო დიდი ეზოები აქვს გურიაში და დასავლეთში და გადიან ასე და ეს კაცი გამოვიდა ასე როგორც იქნა და გაგლეჯილი გახეთილი მწვალი და ასე იმას დაეყრო რა მოაჯირს დაეყნო და როგორი აბა ეძირო ესენი მიდიან ჩვეულებრივად უღრმესი მადლობა კარგად არაფერი არ ეტყობათ ამათ რომ ნასვამები არიან რა და ესე ეს ეს ძრალი ეს კაცი და უყვირის გაჩერდით გაჩეთქვენ და გაგსათ ოჯახი გაჩერდეს გამოხედა კაცო ჯო ფეხი მაინც ეირიე ცოტა და მიქციე ოჯახი იმდენი პინოდალია ცოტა რაღაცა შექანდით ხახმო რო დაგინახოს ხო მაგარი რაში ფიქრებს უბედური ესე იგი ჩვენი ზაკაცია იცი შენ ჩვენი ზაკაცი ერთი ამ ახალ წლებზე და იმოზე გამახსენდა რა მაგამზე ინდენი გადააბა ახ სახელს და გვარს არ ვიტყვი შეიძლება ეწყინოს თქო ჩვენი ზაკაცი ხონა გადააბა რა ნუ პირველი 2 3 4 31-დან რო დაიწყო და 5-ია რა 5 რიცხვია 5 იანვარი ხო 5 იანვარია და დილით პახმელიაზე ადგა ეს 7 საათია თუ რაღაცა და პირი უშრება და ონკანი მოუშვა და კრანი შეეყვა და ასე და იმის რა ქვია და ჭიქა და აი ეს ესვამს რა აი ეს ესო და იქიდან იყირა დედამისს ხალი ჯამოციე რა იყო დედა გამოცი ხო ხედავ ჟირო აცხავსაც ასესვა ის მოყევი რა ხაყუთია დაიჭირესო ხო ეგ ამბავი ეგეც გურია მოკლედ იყო ერთი ხაყუთია გმონტი გურიაში უდიდესი კაცი კოლორიტი კაცი რომელსაც კოლორიტი ხო იცი ახ ყველასთან შაბებთანაც კარგათ არის პოლიციასთანაც კარგათა თავრობასთანაც კარგათა და ხალხს უყვარს ოპოზიციასთანაც კარგათა და ოპოზიციასთან კარგათა იმიტომ რომ კარგად кейფობს კაი ადამიანია ყველას რაღაცა ჯიგარია რა მიადგნენ ისინი რა ქვია კრიმინალები მოკლედ რა და კარგად იკეიფეს ამასთან სახლში ეს რო გაიგო პოლიციის უფროსმა თუ რაღაცა მი გაუშვა იქედან ეკიპაჟი და დაიჭირეს დილის 6 საათზე ამ პახმელიაზე შენი ხაყუთია გამოყავთ ხელები აქვს ამოტრიალებული და გაყავთ და 6 საათია და ძროხა გადმოდენა იმან მეზობელმა და დაუძახა აქედან გვერდით ასე რომ ხაყუთა შვილო სამედი ხარ ამ დილის 6 საათზეო და ეს პახმელია და გახედა ასე და ქაბატონო რაირა ამდენ ზაღლებს ამაწევდე მივდივარ სანადიროთ სანადიროდ გამდივარ მე ზაღლებს წაწავალა ორა кайა რაღაცა ზეგინა кай კი აბა როგორ არის მინდა მოგლე ჩვენერი ტიპია რა ხო ეგეც
აი კეიფი რო უყარს და გადათრობა რო არ უყარს და ასე შემდეგ და ეგეთი იყო კოლორიტი კოლორიტებზე ყვები რა ახლა სუფრაზე რა აზე უნდა ახალი წელია რა და ხო და თან ახალ წელზეც არის ეგ ამბავი და კამფეტა იყო ეგეთი გორში კამფეტას ეძახდნენ იყო სასწაული კაცი რა საყვარელი კაცი იქნი კამფეტა კამფეტა რო ქვია კაც და ოქრო რო ქვია რაღაც ეგეთი სახელები რა გაია რაღაც და დოღლაურა რო ქვია და რაღაც რა ქვია რა სახელი სიფტილა არ კაგია სიფტილა და ხო და ეგეთი კაცი იყო და ჩათლა ხო თემურა ამდენი ძგინდა ამდენი კახეთში მითვეტეს არის ეგ ამბავი და მოკლედ კაი მოქეფი კოლორიტი კაცი იყო და ხშირად უწევდა დალევა რა და ცოლმა უთხრა რომ გავიგეო ყველაფერი გასაგები არის აჰა უყარხარო ქალაქსო უყარხარ ქვეყანასო და ჩამოდიან შენ სანახავად ხალხი და გავიგეო მაგრამ მე ოქმარი მჭირდება სახლშიო ხო და დალევო და დამთავრდა ჩვენი ყველაფერი შიო აღარც მოხვიდეოს როგორც დალევო სადაც იქნები დარჩი და გაშორებული ვარ დამთავრებული საქმე არც მაინტერესებს ესე იგი ბოლო პერიოდი მაგას ხანერად არ ამობენ ცოლები ხო არ ამობას ხო და დაღუნულია ბახმელიაზი ესეს და დააღუნა თავი და სექტემბრის შვარი ცხვებია რა და ახალწლამდე არ დავლეო ახალწლამდე არ დავლეო აი რაც არ უნდა მოხდეს არ დავლეო და კარგი, კარგი და წავიდა დილით სახლიდან გავიდა. ვიღაცებმა დაურეგეს, თავრობიდან არიან ხალხი ჩამოსულიო, ამბავი რაღაცა ყველაფერი იგი და გაიშალა პუმარელი, კამფეტა თამა და ამბავი. მოკლედ ისე დათრა მიაქვთ ახლა სახში. კი ვერ მიყავ, მიაქვთ. და გამიჩერეთ მაღაზიაში. გააჩერა მაღაზია, შევიდა, გამოვიდა რაღაც კამფეტები იყიდა წამოვიდა. და სახში რომ მივიდა დატოვეს ახლა იციან რომ იქ ცოლი გაბასიყავს ამას თურმე და გამოიწვია და მიაყუდეს ერთი სიტყვით და გამოიწვია და დააკაკუნა და გააღო ცომა კარები და ასე ეს კონფეტები ამოიღო და შეყარა და ახალ წელს გილოცავ მომიდა ახალი წელი ამოიყარა სექტემბრის 15-ში გამოვიდა სიტუაციები ხო მოკლედ ერთი ჩვენი უფროსი მეგობარია რა არ ვიცი მოკლედ სახელებს ვერ ვასახელებ რა ვქრა ვერ ვერ ვამბობ და ჩო ამისინ ამბობს უბრალოდ თანავარ ჩვენი პროსი მეგობარია და ჩვენ ხალხი შვილი ყავს რა და ისაო ჩემი შვილიო გამოვიდაო აბაზანიდან ხალათი ეცვაო და ეს ხალათიო გაეხსნაო რა ტელევიზორს უყურებდიო და შევხედეო ბიჭო და ამ ხელა სასქეს ორგანო საერთოდ არ მინახავსო. აი ამ ხელა ეს რა უბედურება. ჩვენო ახლა გვარში კი გასაგებია, მაგრამ მე არ მაქვს ამ ხელა. ეთქობა დედამის გავს. თავი დაგვანებე. აუ როგორ მაინტერესებს მე ხომ მეტყვი. იავ აუცილებლად. კი. აუ იქ რა მოხდებოდა წარმომიდგენია. დამთავრდა სუფრა ვარ. აბა. ზურიკო, ესე იგი, აი არ ვიცი. რა უნდა გისურო შენ იმაზე მეტი როგორც მიყარხარ, ჩემო ძვირფასებო, არაჩვეულებრივი სტუმარი ყავდა და ყველაფერი მინდა შენ ოჯახთან, ჩვენ სამეგობროსთან ერთად და აი ასეთმა კარგმა, კეთილმა და იუმორით სავსე ხალხმა უნდა იაროს ტელევიზიებში. ისე როგორც დაგვდე პატევი და ჩემ გადაცემაში მოხვედი. წარმატებები შენ, თელი ცხოვრება და გავაგზავნოთ ჩვენი მეგობრობა სადამენად ზუფალი გვაცოცხლო. გადასარევი ბიჭები ხართ, წაში ჩვენ და აფერული ჩვენ კაცობას და გენაცვალე შენ კიდე ჩემი ძმა. გაიხარე, ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო არაჩვეულებრივი ადამიანი, ჩემი მეგობარი, ნიჭიერი მსახიობი ზურიკო ნიჟარაძე.